უკანონო მიყურადებისა და ფარული ჩანაწერების საკითხებზე მომუშავე კომისიის დასკვნაში შინაგან საქმეთა სამინისტრომ განსხვავებული აზრი არ გაითვალისწინა. ამის შესახებ კომისიის წევრებმა, ეკა გიგაურმა და ლაშა ტუღუშმა განაცხადეს. მათი თქმით, სამინისტროს კვლავ აქვს შესაძლებლობა ნებისმიერ დანაშაულში ეჭვმიტანილ პირზე ფარული ჩანაწერები გააკეთოს. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს თავმჯდომარის განცხადებით კომისიის წევრების შეთავაზებები, რომლებიც სამინისტრომ არ გაითვალისწინა, თომას ხამარბერგის რეკომენდაციებს ემთხვეოდა. ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ უნდა ჩაწერილიყო, უნდა შეიცვალოს კანონი ისე, რომ სამართალდამცავმა უწყებებმა ესეთი ტიპის მეთოდები გამოიყენდოს უკიდურეს შემთხვევაში და არა ყველა შემთხვევაში, როგორც ისინი ეხლა ამჟამად გამოიყენებენ ამ მეთოდებს. შესაბამისად, აქ იყო ერთის მხრივ კონკრეტული, მაგრამ მეორეს მხრივ ასევე მნიშვნელოვანი რეკომენდაციები, რომელიც არ აისახა ამ ანგარიში და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს არის ძალიან დიდი პრობლემა. ბევრი ადამიანი, რომელიც ახორციელებდა აი ესეთ უკანონო საქმიანობას, დღესაც მუშაობს შინაგან საქმეთა ორგანოებში. ეს არის ცუდი, იმიტომ რომ არ შეიძლება ასეთი მასშტაბური დანაშაული, რომელიც ხდებოდა ქვეყანაში, ესე შერჩეთ იმ ადამიანებს, რომლებიც ასრულებდნენ. ხა ჩვენ არ ვამბობთ, რომ რაღაც ეს არ გვაქვს საქმის აღზრვის და ასეთი პოზიციიდან არ ვლაპარაკობ. ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ არ შეიძლება ადამიანები, რომლებიც ახორციელებდნენ უკანონო ქმედებებს, იყვნენ დღეს შინაგან საქმეთა ორგანოებში. უკანონოდ ფარული მიყურადებისთვის და პირადი ცხოვრების ამსახველი ვიდეომასალის გავრცელებისთვის 2013 წლის 12 მაისს შინაგან საქმეთა მინისტრის ყოფილი მოადგილე გელა ხვედელიძე დააკავეს. თუმცა თბილისის საქალაქო სასამართლომ მის მიმართ აკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობის შეფარდების შესახებ პროკურატურის შუამდგომლობა არ დააკმაყოფილა. დაკავებიდან 4 დღის შემდეგ 16 მაისს გელა ხვედელიძემ 5000 ლარიანი გირაო გადაიხადა და სასჯელ აღსრულების დაწესებულება დატოვა. ეკა გიგაურის თქმით, ხვედელიძის საქმის განხილვის პროცესი საგრძნობლად გაჭიანურებულია. მნიშვნელოვანი არის პოლიტიკური ნება, ჩვენ ვიცით, ასევე მნიშვნელოვანია, რომ ამ კანონის ეფექტური იმპლემენტაცია მოხდეს, ასევე მნიშვნელოვანია გარკვეული პრევენციული ღონისძიებების ჩატარება და ერთ-ერთი პრევენცია, რა თქმა უნდა, იქნებოდა ის, რომ შენივე გუნდის წევრი სამაგალითოდ დასაჯო და ამით ანახო კარგი მაგალითი სხვებს. მიმდინარეობს სასამართლოს პროცესი, თუმცა ვფიქრობ, რომ არა მიზანშეწონილად გრძელი არის, გაგრძელებული არის ზოგადად პროცესი. პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე 2013 წლის მაისში შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსნის მიერ ჩადენილ დანაშაულზე საუბრისას ნაციონალურ მოძრაობას ადანაშაულებს. გედევან ფოფხაძე ამბობს, რომ უკანონო ფარული მიყურადების დანაშაული სისტემური წინა ხელისუფლებამ გახადა. შეიძლება რაღაცა დონეზე მომზადებელი შეხვდეთ ამ პრეცედენტს, იმიტომ რომ ჩვენი ხელისუფლება ამას არ ელოდებოდა, რომ მისი წრიდან თქვათ ეს პირადი ცხოვრების ამსახველის ვიდეომასალა რაღაცნაირად გაჟურნავდა, მაგრამ ალბათ დამეთანხმებით იმაშიც, რომ ეს იყო დიდი დენთის კასრი, რომელიც შექმნა ნაციონალურ მოძრაობამ. სამწუხაროდ ეს ჩვენ პირობებშიც არ მოხდა ამისი ბოლომდე განეიტრალება და უნებელყოფა, რომ ეს არ გახმაურებულიყო და დარჩენილიყო ბოლომდე ფარული. ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლები ამბობენ, რომ ჩანაწერები მათი მართველობის დროს კეთდებოდა და ეს პრობლემა იყო. თუმცა შანტაჟის მიზნით მათი გამოყენება მხოლოდ ხელისუფლებაში ქართული ოცნების მოსვლის შემდეგ მოხდა. დავით დარჩიაშვილი მსგავსი დანაშაულის ჩადენის შემთხვევაში სასჯელის გარდაუვალობის მნიშვნელობაზე საუბრობს. ჩვენ დროს პრობლემა იყო, რომ ასეთი ჩანაწერები კეთდებოდა, მაგრამ ღიად გამოყენება ამ ჩანაწერებისა შანტაჟის მიზნით ხდება სწორედ ახალი ხელისუფლების დროს. და ჩვენ ვხედავთ, რომ ეს ვინც გამოიყენა ეს ყველაფერი, მათ მიმართ ძალიან ლოიალური არის ძიება. ხვედელიძის საქმე გავიხსენოთ, ასევე საქმე მოსამართლის თანაშემწისა, რომელმაც განაცხადა მისიას, ვთქვათ, ცხოვრების დეტალების უკანონო ჩაწერის შესახებ და შანტაჟის შესახებ და ამას არაფერი არ მოყოლია გამოძიების მხრიდან. შესაბამისად, მთავარი არის სასჯელის გარდაუვალობა და არა მისი სიმძიმის ხარისხი. უკანონო ფარული მიყურადებისთვის კანონი შინაგან საქმეთა სამინისტროს ინიციატივით მკაცრდება. ის, ვინც ვიდეო ან აუდიო მასალას გავრცელებს, 7 წლით თავისუფლების აღკვეთა დაეკისრება. ჯერჯერობით მსგავსი დანაშაულის ჩადენისთვის შინაგან საქმეთა მინისტრის ყოფილი მოადგილე სათანადოდ დასჯილი არ არის.
ნაციონალური მოძრაობის წევრი ირმა ნადირაშვილი დღეს შინაგან საქმეთა სამინისტროში დაკითხვაზე 2 საათის განმავლობაში იმყოფებოდა. უმცირესობის წევრი შინაგან საქმეთა მინისტრის ყოფილი მოადგილის გიალორთქიფანიძის სახთან ასაფეთქებელი მოწყობილობის დამონტაჟებასთან დაკავშირებით დაიკითხა. ნადირაშვილმა დაახლოებით 2 თვის წინ თქვა, რომ ქონდა ინფორმაცია იმ პირთან დაკავშირებით, ვინც გიალორთქიფანიძეს სახში ნაღმი დაუდო, თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტრო ამ დრომდე ამ თემით არ დაინტერესებულა. ნადირაშვილის თქმით, აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით მან გამოძიებას კონკრეტული ინფორმაცია მიაწოდა. კონკრეტული ინფორმაცია მიაწოდა მათ, რაც მქონდა, რომ გიალორთქიფანიძის სახლთან ასაფეთქებელი მოწყობილობის დამონტაჟებაში კონკრეტულად იყვნენ ჩარეული შინაგან საქმეთა სამინისტროს ანტიტერორისტული ცენტრის თანამშრომლები. მე ეს ინფორმაცია მივიღე სხვადასხვა წყაროებიდან, იქნები მოხარული, თუ ისინი ნამდვილად დაინტერესებიან ამ საქმეს და ბოლომდე მიიყვანენ გამოძიებას, და თუ ჩემი დაკითხვა, იგივე გიალორთქიფანიძის დაკითხვა, სამთვიანი დაგვიანებით არ მოხდა მხოლოდ იმიტომ, რომ ამ თემაზე გაკეთებული პოლიტიკური განცხადებები აიცილონ თავიდან. ნადირაშვილის დაბარებასთან დაკავშირებით კომენტარი გააკეთა გედევან ფოფხაძემ. უმრავლესობის წევრი იმეც გამოთქვამს, რომ როცა დეპუტატს დაკითხვაზე იბარებენ, საგამოძიებო უწყებაში პოლიტიკურ პასუხისგებლობას ათვიცნობიერებენ. ხალხურმა ჩემი კოლეგაა და შესაბამისად მიმედონებ, რომ როცა ძალოვანი სტრუქტურები იბარებენ დეპუტატებს, ესენი ათვიცნობიერებენ პოლიტიკურ პასუხისგებლობასაც ამასთან არის დაკავშირებული. მაგრამ თუ ჩვენთან მიმართებაში არსებობს კითხვები, რა თქმა უნდა, ჩვენ დეპუტატები არათუ არ უნდა ვარიდებდეთ თავს, უფრო მეტად სახელმწიფოებრივად უნდა ოდგებოდეთ ამ საქმეს და ნებისმიერ შემთხვევაში ნებისმიერ დეპუტატმა უნდა ითანამშრომლოს გამოძიებასთან. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა თვითმმართველობის არჩევნების წინ პოლიტიკურ დევნაზე საუბრობს. ხონის გამგებლისა და მისი მოადგილის, ასევე დუშეთის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილის დაკავების ფაქტთან დაკავშირებით საპარლამენტო უმცირესობა იუსტიციის მინისტრთან შეხვედრას მოითხოვს. ჩვენ მოვითხოვთ შეხვედრას იუსტიციის მინისტრთან, ქალბატონ თიაწულუკიანთან, რომელიც ამავე დროს არის გენერალური პროკურორი და არის უწყებათაშორისი კომისიის თავმჯდომარე. ჩვენ გსურს მოვისმინოთ ქალბატონ თიაწულუკიანისგან ახსნა განმარტება იმასთან დაკავშირებით, თუ რატო ხელმძღვანელობს პროკურატურა ორმაგი სტანდარტებით, ერთი, და მეორე, ასევე გსურს მოვისმინოთ ახსნა განმარტება იმასთან დაკავშირებით, თუ რატო ითხოვს პროკურატურა აკვეთი ღონისძიების სახით წინასწარ პატიმრობას, როდესაც საქმე ეხება შესაძლო ფინანსურ ან სამოხელეო დანაშაულს, მაშინ როდესაც თვეების განმავლობაში თავად პროკურატურის წარმომადგენლები არაერთხელ აცხადებდნენ, რომ ეგრეთ წოდებული თეთრი საყელოს ტიპის დანაშაულებზე წინასწარი პატიმრობის სახით წინასწარი პატიმრობის მოთხოვნა არ მოხდებოდა. ჯაფარიძის მიმართვას უკვე უპასუხა იუსტიციის მინისტრმა. თეაწულუკიანის თქმით, ის მზად არის მოლაპარაკება გამართოს უმცირესობის წარმომადგენლებთან, როგორც კი იუსტიციის სამინისტროში შეხვედრის მოთხოვნასთან დაკავშირებით ოფიციალური განაცხადი შევა. როგორც კი ამ მიმართვას მივიღებ, რა თქმა უნდა, მე სერიოზულად შევისწავლი მას და სხვა თუ არაფერი იუსტიციის სამინისტროში წინასაარჩევნო პერიოდში მოქმედებს ხოლმე, იცით, უწყებათაშორისი საბჭო. ამ წუთში ეს მოქმედი არ არის კანონით დადგენილი წესით და მალე ამოქმედება, როგორც კი არჩევნები გამოცხადდება, მაგრამ შუალედურ პერიოდშიც, რა თქმა უნდა, მე არაფერი მიშლის ხელს, რომ როდესაც მომართავენ და შეხვედრას ითხოვენ, მე მომართვის ავტორს თუ ავტორებს შევხვდე. ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების წინ შექმნილი შიდა პოლიტიკური სიტუაცია იყო განხილვის მთავარი თემა დღეს ნაციონალური მოძრაობის წევრებისა და საქართველოსში აკრედიტებული დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებთან შეხვედრაზე. შეხვედრას საქართველოში ევროკავშირის ელჩი ფილიპ დიმიტროვი, ნატოს სამეკავშირეო ოფისის ხელმძღვანელი უილიამ ლაჰიუ და სხვა მაღალი რანგის დიპლომატები დაესწრნენ. შეხვედრის შემდეგ კომენტარი გააკეთა გიგი უგულავამ. მისი თქმით, ფაქტი, რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მთავარი კანდიდატები რეგიონებში ან დაკავებული არიან, ან მათ ემუქრებიან, ნიშნავს, არჩევნების გაყალბება უკვე დაწყებულია. მთავრობის ყველა მოქმედებებიდან და უმრავლესობის ყველა ქმედებიდან ჩანს, რომ არჩევნების გაყალბება უკვე არის დღეს დაწყებული. და გაყალბება არ ნიშნავს მარტო არჩევნების დღეს იქ საარჩევნო ყუთთან მანიპულაციას. გაყალბება დაწყებულია, როდესაც მთავარი კანდიდატები ყველა რაიონში ან დაკავებულია, ან ემუქრებიან, ან რაღაც თეორიულ ძველ საქმეებს უხსენებენ. Global invite
ჩვენ მოგვიწვია ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ და გაგვაცნო ის პრეტენზიები, რაც მათ მომავალი ადგილობრივი არჩევნების წინასაარჩევნო წინა პერიოდთან დაკავშირებით აქვთ. ისინი გვესაუბრნენ საკუთარ შეხედულებებზე. რაც შეეხება ზოგიერთ რეგიონში ოპოზიციის წევრების დაკავებას, ეს ძალიან სერიოზული საკითხია და ყურადღებით მივადევნებთ თვალს. ჩვენ არაერთხელ გვითქვამს, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა სამართლებრივი პროცედურა გამჭვირვალე იყოს. დუშეთის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე ზურაფოტიაშვილი თაღლითობის სამსახურებრივი უფლება მოსილების გადამეტებისა და კანონით აკრძალული საჩუქრის მიღების ბრალდებით ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა 10 თებერვალს დააკავა. 11 თებერვალს კი დასავლეთ საქართველოს საოლქო პროკურატურამ სახელმწიფოს კუთვნილი დიდი ოდენობით ქონების გაფლანგვის, უფლება მოსილების ბოროტად გამოყენებისა და სამსახურებრივი სიყალბის ბრალდებით ხონის მუნიციპალიტეტის გამგებელი ზურაბ ჯიბუხაია და გამგებლის მოადგილე ბესარიონ ჭელიძე აიყვანა. საპელაციო სასამართლომ პროკურატურის სარჩელი არ დააკმაყოფილა და ბაჩო ახალაია ეგრეთ წოდებული ციხის ბუნტის საქმეზე მამარდაშვილის ნაწილში გაამართლა. შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრის ბაჩო ახალაიას დაცვის მხარეს სააპელაციოში საქალაქო სასამართლოს ის გადაწყვეტილება ჰქონდა გასაჩივრებული, რომლის მიხედვითაც ახალაია ციხის ბუნტის საქმეზე მხოლოდ მამარდაშვილის ნაწილში იყო გამართლებული, ხოლო დანარჩენ ნაწილებში იგი დამნაშავედ იყო ცნობილი და 3 წლითა და 9 თვით თავისუფლების აკვეთა შეუფარდა. საქალაქო სასამართლოს ამ გადაწყვეტილებიდან მალევე მიხეილ სააკაშვილმა თავისი პრეზიდენტობის ბოლო დღეებში ახალაია შეიწყალა. შინაგან საქმეთა ყოფილმა მინისტრმა დღეს პროცესის დაწყებამდე განცხადება გააკეთა და აღნიშნა, რომ მისი ინფორმაციით უახლოეს მომავალში მოსალოდნელია, რომ პროკურატურამ ახალი ბრალდება წაუყენოს, როგორც მას, ასევე ვანო მერაბიშვილს. ახალაიას ინფორმაციით საქმეები, რომლებსაც პროკურატურა სავარაუდოდ გაახმაურებს, მკვლელობას ეხება და არის ფალსიფიცირებული. მე მაქვს კონკრეტული განცხადებები, კონკრეტული ადამიანების, კონკრეტული ჩვენებები, რომლებთანაც დაწწია ეგრეთ წოდებული პროკურორი. სული ამსახველს უშოვა. აძალებენ ჩვენებების მიცემას, აძალებენ, აიძულებენ და იცით რა შეეხება სისხლის სამართლის საქმეები, რომლებზეც აძალებენ. და ეს ადამიანები ამას გიაგანებენ. ესე მიეღება მკვლელობას. ეს არის მორიგი პიარაქცია, რომელსაც ეხლა აპირებენ. ესენი გამოციებს, რომლის მთავარი ამოცანა აქტები ფარულსაბამოსო რომელიც თავარი ამოცანა არის ხალხის მოტყუება, ხელახლა საზოგადოების ხელახლა შოკირება და ეს ეხება როგორც ჩემს საქმეს, რომელიც ახლა თითქმის და შეძლებენ თუ არა, მაგრამ მათთვის თავარი ამოცანა არ არის განაჩენის დადება, მათთვის თავარი ამოცანა არის ბრალის საქმე, იგივე საკეთებენ მერაბიშვილთან დაკავშირებით. დღეს სააპელაციო სასამართლოში ბაჩო ახალაიას მეორე პროცესიც გაიმართა. პროკურატურამ სააპელაციოში ახალაიას მიმართ საქალაქო სასამართლოს მიერ გამოტანილი მეორე გამამართლებელი განაჩენიც გააპროტესტა. 7 სპეცრაზმელის მიმართ არა ადამიანური მოპყრობის საქმეზე დღეს ბრალდებისა და დაცვის მხარეები სასამართლოს წინაშე დასკვნითი სიტყვით წარსდგნენ. სასტუმრო რედისონში პოლიტიკურმა პარტიებმა, დიპლომატებმა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებმა საარჩევნო კოდექსზე იმსჯელეს. კერძოდ მათ პოლიტიკური პარტიების დაფინანსების საკითხი განიხილეს. ოპოზიცია არათანაბარ წინასაარჩევნო პირობებზე საუბრობს. მართველი გუნდი პარტიების მიერ დაფინანსების მიღებისთვის კრიტერიუმებს განმარტავს. ქართული ოცნება, როგორც კი მოვიდა ხელისუფლებაში, პირველი რაც გააკეთა, მან ბიუჯეტიდან დაიმატა 1,800,000 ლარი, ანუ თითო პარტიაზე 300,000 ლარი ერთ წელიწადში, ანუ 4 წლის განმავლობაში ბიუჯეტიდან დაიმატეს 10 მილიონი ლარი, იმისათვის რომ კომისიაში ყოფილიყო 6-ვე წევრი და 13 წევრიდან კომისიის 12 ყოფილიყო ქართული ოცნების. ესეთი რამე ბოლო წლის განმავლობაში საქართველოს არ მოხდარა და ეს არის დაუშვებელი რამე, რაც ეს არის კანონის მორგება საკუთარ თავზე. იურდიულ პირებს მიეცათ უფლება დააფინანსონ პოლიტიკური პარტიები. ეს არის პირდაპირ ცვლილება, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ სახელისუფლებო პარტიას აწყობს. თქვენ შეგიძლიათ ნახოთ, რომ საპრეზიდენტო არჩევნების დროს არც ერთი იურდიული პირი არ ყოფილა ნაციონალური მოძრაობის დამფინანსებელი, ისევე როგორც არც ერთი სხვა ოპოზიციური პარტიის. გაფართოვდა ის წრე, ვისაც ექნება შესაძლებლობა მიიღოს დაფინანსება. ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნების შემდეგ გაიზრდება იმ პარტიების დაფინანსების ოდენობა, რომლებიც მოიპოვებენ დაფინანსების უფლებას და ვისაც ყოველ ათეულში ეყოლება
განსხვავებული სქესის სულ ცოტა სამი წარმომადგენელი. ფინანსთა მინისტრის მრჩეველთა საბჭოს სხდომა დაახლოებით 3 საათს გაგრძელდა. შეხვედრაზე 2020 წლის სოციალურ-ეკონომიკური სტრატეგიის განვითარებაზე იმსჯელეს. ნოდარ ხადურის თხოვნით ექსპერტებმა იმ შეცდომებსა და შენიშვნებზეც ისაუბრეს, რომელიც მათი აზრით მთავრობამ 2013 წელს ეკონომიკური მიმართულებით დაუშვა. სხდომის წევრების აზრით, ამ მხრივ მთავარი პრობლემა სამთავრობო გუნდის არაკოორდინირებული მუშაობა, საბიუჯეტო მართვისა და დაგეგმვის თვალსაზრისით დაშვებული შეცდომები და სისტემური გადაწყვეტილებები ების ხარვეზები იყო. შეხვედრის ძირითადი ნაწილი სწორედ მათ განხილვას დაეთმო. საბიუჯეტო პროცესთან დაკავშირებულ პრობლემებზე იყო ძირითადი აქცენტი გაკეთებული, ასე ვთქვათ, სისტემური გადაწყვეტილებები და ასე ვთქვათ, ნაკლები თანმიმდევრობა ანგნებავთ მთავრობის ეკონომიკურ გუნდში, ანგნებავთ მთავრობაში კოორდინაციის ხარისხის, ანუ დაბალი ხარისხი, ის რისი გამოსწორებაც ასე ვთქვათ, მომავალ წელს მოუწევს მთავრობას. 2013 წელს მთავრობაში ენიშნებოდა გარკვეული ასე ვთქვათ, გამბედაობის ნაკლებობა, რაც გამოიხატებოდა ამათუ იმ პროექტების განხორციელების მეტნაკლებ შეფერხებაში. ეს არსებითად პრაქტიკულად ლოგიკურად გადაიზარდა საბიუჯეტო სახსრების ხარჯვის ასე ვთქვათ დაბალ ტემპებში და შესაბამისად ეკონომიკის წახალისების დაბალ შესაძლებლობებში. სწორედ ამან გამოიწვია ის ალბათ, რომ ეკონომიკური ზრდა შარშან არ იყო იმხელა რამდენად იყო ნავარაუდევი წლის დასაწყისში. იყო ექსპერტთა მოსაზრები, მათ შორის იყო იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენი ალბათ უმჯობესი იქნებოდა, რომ გასული წლის ბიუჯეტი ჩვენ ხელახლა დაგვეგეგმა და არ დავყნობილიყავით იმ მოსაზრებებს და იმ მაჩვენებლებს, რომლითაც ის თავდაპირველი სახით იყო პარლამენტში შეტანილი. გარდა ამისა იყო საუბრები გარკვეულ სიფრთხილესთან დაკავშირებით, რომელსაც ხელმძღვანელობდა დაუშვა ჩვენი ხელისუფლება, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, რომ ექსპერტთა უმრავლესობა პრაქტიკულად ყველა მხარს უჭერდა და უჭერს იმ პოლიტიკას, რომელსაც საქართველოს ფინანსთა სამინისტრო ახლა ახორციელებს. ფინანსთა მინისტრის მრჩეველთა საბჭოს წევრთა ნაწილი თვლის, რომ 2020 წლის სოციალურ-ეკონომიკურ სტრატეგიას კრიტიკა აკლია. მათი თქმით, გეგმაში დეტალურად არ არის გაწერილი ის გზები, რომლითაც მთავრობა სტრატეგიაში დასახული მიზნების მიღწევას აპირებს. ფინანსთა მინისტრი მათ აზრს არ იზიარებს და თვლის, რომ დოკუმენტში ეს მექანიზმები მკაფიოდაა გამოკვეთილი. ჩვენ გავაკეთეთ ეს დოკუმენტი და მასში მიღწევის გზებიც არის და ჩვენ ამ მიღწევის გზებს არამხოლოდ ასე ვთქვათ, ვამბობთ და ვწერთ, არამედ ვასრულებთ, რომ ბიზნესი გავანთავისუფლეთ დაწოლისაგან და ბიზნეს არ ვართმევთ ქონებას სხვათა შორის. ის, რომ გავხსენით ახალი საექსპორტო ბაზრები, ის, რომ ევროკავშირთან დამყარდება თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმი და ჩვენ გვექნება ახალი შესაძლებლობები, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხებია, რომლებზე ჩვენ შეგვიძლია ერთობლივად ვიმსჯელოთ, ვიმუშაოთ, რათა დამოუკიდებელმა ბიზნესმა და არა დატერორებულმა, რათა კერძო სექტორმა და არა სახელმწიფო ადმინისტრირებამ უზრუნველყოს ქვეყანაში დასაქმებისა და ეკონომიკური აღმავლობა. ქვეყნის სოციალურ-ეკონომიკური განვითარების სტრატეგიის შექმნაზე მუშაობა გასულ წელს ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროებმა პრემიერის დავალებით დაიწყეს. ის ყველა სამინისტროს ექსპერტების, ეროვნული ბანკის, ბიზნეს სექტორისა და საერთაშორისო საზოგადოების აქტიური მონაწილეობით შემუშავდა. პროექტის საბოლოო ვარიანტს მთავრობა სავარაუდოდ წელს, დოკუმენტის საჯარო განხილვების შემდეგ დაამტკიცებს. ექსპო ჯორჯია განათლების რიგით მეოთხე საერთაშორისო გამოფენას მასპინძლობს. მასში საქართველოში აკრედიტებული ყველა საგანმანათლებლო ორგანიზაცია მონაწილეობს, მათ შორის თავისუფალი უნივერსიტეტი, რომელმაც პავილიონში ყველა სკოლა წარმოადგინა. გამოფენაში მონაწილეობს რამდენიმე ევროპული და ამერიკული უნივერსიტეტი და კოლეჯი. დაინტერესებულ პირებს საშუალება აქვთ ამა თუ იმ სასწავლებლის პროგრამას გაეცნონ და სხვადასხვა ფაკულტეტის ხელმძღვანელებს თუ უნივერსიტეტის რექტორებსაც უშუალოდ გაესაუბრონ. ეს შეტანილია, შეგვიძლია ყველაფერი ნაჩვენებია. ეს არის თანამედროვე ტექნოლოგიები, ეს არის თანამედროვე სწავლის მეთოდები და რაც თავარი, ეს არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი ჩემსაც, ძალიან ძლიერი სტუდენტები, ანუ აბიტურიენტი, რომელიც მოხდება ჩვენს უნივერსიტეტში, მოხდება ძალიან კარგ ატმოსფეროში, სადაც იქნება ძალიან ბევრი ძლიერი სტუდენტი. მათთან ურთიერთობა თავისთავად არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი სწავლის პროცესისა. ძალიან ბევრი შეხლე გვაქვს. პროგრამები დაწყებული, დამთავრებული, ახალ კემპუსში გადავედით საერთოდ, ასე რომ ყოველთვის ვცდილობ, რომ ახალ შევთავაზოთ ყოველთვის ჩვენს მოხარებებს, ანუ ჩვენს სტუდენტებს, ანუ ჩვენს აბიტურიენტებს. ჩვენ გვაქვს წარმოდგენილი თუ რა სასწავლო მატერიალურ-ტექნიკური ბაზა გააჩნია ჩვენს საავიაციო უნივერსიტეტს. ჩვენ გვაქვს წარმოდგენილი პრაქტიკული მომზადების ბაზა და ის
სასწავლო თვითმფრინავები, რასაც ჩვენ ვიყენებთ სწავლის პერიოდში და მინდა გითხრათ, რომ ჩვენს მიერ გამოშვებული ფრინავი არის სერტიფიცირებული საერთაშორისო ნორმების შესაბამისად. გამოფენა, რომელიც ექსპო ჯორჯიას მე-11 პავილიონში დღეს გაიხსნა, ორდღიანია და იგი ხვალ დაიხურება. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი დასავლეთის ქვეყნებს უკრაინის საქმეებში ჩარევაში ადანაშაულებს. გერმანელ კოლეგასთან შეხვედრის შემდეგ სერგეი ლავროვმა განაცხადა, რომ ევროპისა და შეერთებული შტატების კიევზე ზეწოლა გაუმართლებელია. დღესვე ცნობილი გახდა, რომ 18 თებერვალს გერმანიის კანცლერი უკრაინის ოპოზიციის ლიდერებს შეხვდება. როდესაც უკრაინას ერთ მხარეს ეკაჩებიან და თანაც აფრთხილებენ, რომ არჩევანი ან ევროპაზე, ან რუსეთზე უნდა გააკეთოს, სწორედ გავლენის სფეროს შექმნას გულისხმობს. ეს ხომ ნათელია. ვერანაირი ლამაზი სიტყვები ამას ვერ დაფარავს. არაკორექტულად მეჩვენება, რომ როდესაც არჩევანის თავისუფლებაზე ლაპარაკობენ, ყოველდღე კიევში დაუპატიჟებლად აგზავნიან ვიღაც ემისრებს, რათა დაარწმუნონ ხელისუფლება გააკეთოს ის არჩევანი, რასაც ევროპა და ამერიკას თავაზობენ. უკრაინასთან დაკავშირებით დაუშვებელია საუბარი ინტერესების სფეროებზე. ეს გეოპოლიტიკური ჭადრაკის თამაში არ არის. უკრაინელებს საშუალება უნდა მივცეთ საკუთარ გზას მიაგნონ. რაც შეეხება უკრაინაში პოლიტიკურ სიტუაციას, ცეცხლთან თამაში დენთის კასრის გარშემო დაუშვებელია. კრიზისის გადაწყვეტა კიევში კონფლიქტის მონაწილე მხარეებზეა დამოკიდებული. საპროტესტო აქციები კიევში გასული წლის ნოემბრიდან მიმდინარეობს. დემონსტრანტები ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმების ხელმოწერას და ვადამდელ არჩევნებს მოითხოვენ. იანვრის ბოლოს დაპირისპირება შეტაკებებში გადაიზარდა, რასაც სულ მცირე 3 ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. ხელისუფლება ოპოზიციასთან მოლაპარაკებებს დათანხმდა, თუმცა საბოლოო შეთანხმება მათ შორის ჯერჯერობით ვერ შედგა. ვენესუელას დედაქალაქში საპროტესტო აქციები გრძელდება. სტუდენტები მოქმედი მთავრობის პოლიტიკისა და ძალადობის წინააღმდეგ გამოვიდნენ. მასობრივი გამოსვლები და შეტაკებები კარაკასში და ქვეყნის სხვა ქალაქებში უკვე მესამე დღეა გრძელდება. პროსამთავრობო და ანტისამთავრობო გამოსვლები შეტაკებებში გადაიზარდა, რის შედეგადაც 3 დემონსტრანტი დაიღუპა, 60-ზე მეტი კი დაშავდა. სასამართლომ ანტისამთავრობო დემონსტრაციების ორგანიზატორის, ოპოზიციონერის ლეოპოლდო ლოპესის დაბატიმრების ორდერი გასცა. პრეზიდენტმა ნიკოლას მადურომ, რომელიც ქვეყანას სათავეში უგო ჩავესის გარდაცვალების შემდეგ ჩაუდგა, განაცხადა, რომ არეულობა ოპოზიციის მოწყობილია. ქვეყნის გარედან იმართება და მიზნად ხელისუფლების დამხობას ისახავს. ოპოზიციამ მადუროს ბრალდებები უარყო. ძალიან მტკივნეულია, რომ ამ ფაშისტების გამო ახალგაზრდები დაიღუპნენ. ბევრი დაშავდა. უსაფრთხოების ძალებს მივეცი მკაფიო ინსტრუქცია იმის თაობაზე, რომ ყველა ძირითად ქალაქში ძალადობის ნებისმიერი მცდელობა აკვეთონ და დამნაშავეები დააკავონ. ვენესუელაში ნეონაცისტური მოძრაობის აღორძინებას არ დაუშვებთ. ჩავესისა და მადუროს სოციალისტური მმართველობის პირობებში ნავთობით მდიდარი ვენესუელა მუდმივად ეკონომიკურ და სოციალურ პრობლემებს განიცდის, რის გამოც მთავრობა ბოლო დროს სამომხმარებლო ფასების ადმინისტრაციული მეთოდებით გაკონტროლებას ცდილობს. ინდონეზიაში იავას კუნძულზე ვულკან კელოდის ამოფევას 2 ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. მამაკაცი და ქალი სახლის ჩამონგრევის შედეგად დაიღუპნენ, რომელსაც ვულკანიდან ამოფეული ფერფლი და ქვები დაეცა. სტიქიის ზონიდან ათასობით ადამიანია ევაკუირებული. მიწის ზედაპირი ფერფლით არის დაფარული. ფრენებისთვის საფრთხის გამო ინდონეზიაში 3 აეროპორტი დაიხურა. ფრენები შეწყდა კუნძულ ბალის კურორტებზეც. ვულკან კელოდის ამოფევა ისტორიაში არაერთხელ მომხდარა. ბოლო ამოფევის შედეგად 1998 წელს 15 ადამიანი დაიღუპა. ახალ დაქორწინებულები იულია და ბოგდანი წმინდა ვალენტინის დღეს იქვე ხვდებიან, სადაც ერთმანეთი გაიცნეს. სამედიცინო პუნქტში, რომელიც ევრომაიდანზე რევოლუციის შტაბშია გახსნილი. სასიყვარულო ისტორიები კიევის ბარიკადებზე არც ისე იშვიათია. დამწყვილების უმრავლესობა სიყვარულის დღეს ისევ მაიდანზე ატარებს. აქ დაზიანებული ხელით მოვედი. ბოგდანმა დახმარება გამიწია, ხელი გადამიხვია. ერთმანეთი რევოლუციამ შეგვახვედრა. ფიქრობ, რევოლუცია სიყვარულს შთააგონებს. აქ იდეური ადამიანები იკრიბებიან. ზოგჯერ მეგობრებს და ოჯახის წევრებს მათი არესმით, აქ კი თანამოაზრეებს პოულობენ. უკრაინის მსგავსად ვალენტინობას მსოფლიოს სხვა ცხელწერტილებშიც აღნიშნავენ. ერაყში მრავალი წელია სამოქალაქო დაპირისპირება მიმდინარეობს, მაგრამ ერაყელები ნორმალური ცხოვრების დაბრუნების იმედს არ კარგავენ. მინდა ყველა ერაყელს ერთმანეთი უყვარდეს. გვეყო ძალადობა, გვეყო აფეთქებები.
ერაყში კარგი სიტუაცია არ არის, მაგრამ ჩვენ ვცდილობთ ნორმალური ცხოვრებით ვიცხოვროთ. ვალენტინის დღეზე ჩემს მეუღლეს საჩუქარი უყიდე. იმედი მაქვს, ღმერთის წყალობით ერაყელები ბედნიერები იქნებიან. წმინდა ვალენტინის დღეზე პარიზის ყველაზე რომანტიული ადგილი პონდეს არტის ხიდია, რომელიც ამ დღეს მთლიანად ყვავილებით არის დაფარული. შეყვარებულების დღესასწაულის სწორედ ყვავილებით მოვაჭრეებისთვის ერთდროულად ყველაზე დაძაბული და ყველაზე შემოსავლიანია. საფრანგეთში განსაკუთრებული პოპულარობით ყვავილების ინტერნეტით შეკვეთა სარგებლობს. დღეს ყოველ 35 წამში ყვავილების თითო თაიგულს ვყიდით. წმინდა ვალენტინის დღეზე 25-27 ათას შეკვეთას ველოდებით. სოფლიოში ისეთი ადგილებიც არსებობს, სადაც წმინდა ვალენტინის დღეს აპროტესტებენ. ისლამისტები ღაზას სექტორში თანამოქალაქეებს ამ დღის აღნიშვნას უშლიან, რადგან მათი თქმით ამას ისლამი კრძალავს. ჩვენ ვარდებს არ კრძალავთ, ის რაც მართლა აკრძალულია, წმინდა ვალენტინის დღეა. ადამიანებს ჩემს მაღაზიაში შემოსვლა ეშინიათ, გონიათ რომ მათ თავს დაესხმებიან. მე აკრძალულს არაფერს ვყიდი, რამაც შეიძლება ადამიანები დააზიანოს. მხოლოდ ვარდებს, სათამაშო დათუნიებს და საჩუქრებს ვყიდი. წმინდა ვალენტინის დღის აღნიშვნა სათავეს შუა საუკუნეებიდან იღებს. ლეგენდის თანახმად, ძველ რომში მღვდელმა ვალენტინმა კეისრის ბრძანება დაარღვია და შეყვარებულ წყვილებს საიდუმლოდ ჯვარს წერდა. ეს დღე შეყვარებულთა არაოფიციალურ დღესასწაულად რჩება, რომელსაც არც ერთი ეკლესია არ აღიარებს.